გამარჯობა, ეთერშია ტელეკომპანია გურჯანის მთავარი საინფორმაციო გამოშვება დღეს. ახალ ამბებს ნინო სამნიაშვილი გაგაცნობთ. ღვინის ქარხნები ღვინოს ვეღარ ყიდიან, ყურძენი კი შესაძლოა მცირე რაოდენობით ჩაიბარონ. რა პრობლემები აქვს და რა იღირება წელს ყურძენი? სამთვის განმავლობაში ვიყავით გაჩერებულები. ასე უნდა შენარჩუნდეს კი არა, კიდევ მაიმატონ. ნარკოტიკების შეძენა, შენახვის ბრალდები, თელავის გამგეობის თანამშრომლები დააკავეს, რას ედავება გამოძიება მათ. სასამართლო მართლაც კონსეფტს სახით უკვე შეუყვარდა პატიკობა. ჩვენ ამაზე ვნერვებობთ. დარჩებიან თუ არა 200 ლარზე დასაქმებული IP-ების თანამშრომლები სამსახურის გარეშე, რატომ მიიღო გამგეობამ გადაწყვეტილება ისე, რომ ეს IP-ებმა მედიით შეიტყვეს. ზოგადად გავიგებთ პრესის და ტელევიზიის საშუალებით. ტელეკომპანია გურჯაანის კითხვებს გამგებლის მოადგილე ალეკო ყვირელაშვილი უპასუხებს. მაგას რა მნიშვნელობა აქვს და ხო ის მიყვარს. ველისციხის ვასო გოძიაშვილის სახელობის თეატრი 130 წლისაა. ჩვენი მიზანი ეს არის, რომ ფართო მასებმა გაიცნოს ჩვენი სოფლის კულტურა, ჩვენი ტრადიციები. საღამო მშვიდობისა. ღვინის ქარხნები ღვინოს ვეღარ ყიდიან, წელს ყურძენი შესაძლოა მცირე რაოდენობით ჩაიბარონ, რადგან გასულ წელს დამზადებული პროდუქცია თითქმის არ გაუყიდიათ. მეღვინეების ინფორმაციით რეალიზაცია შარშანდელთან შედარებით შემცირდა. იკლებს თუ არა წელს ყურძნის ფასის და რა მოლოდინი აქვთ ფერმერებს, ამ საკითხს დღეს მეღვინებთან ვერა იაშვილი არკვევდა. ჩუმლაყის ღვინის ქარხანა ალავერტში შარშან 2 მილიონამდე ბოთლი ღვინო გაყიდეს. წელს კი ბაზარზე მხოლოდ 300.000-მდე ბოთლი გაიტანეს. ქარხანაში ამბობენ, რომ რამდენიმე თვე შეკვეთა აღარ მიუღიათ. მეღვინე გურა მამათელაშვილი ღვინის რეალიზაციის შემცირების მთავარ მიზეზად დოლარის კურსის საერთაშორისო ბაზარზე ცვლილებებს უკავშირებს. მისივე ვარაუდით, თუ შეკვეთები არ მოემატათ, შემოდგომით ყურძნის მიღებას ვერ შეძლებენ, რადგან გასაყიდი ღვინო საკმარისად აქვთ. შარშანდელთან შედარებით ღვინის გასაღება შემცირდა. სადაც სამთვის განმავლობაში ვიყავით გაჩერებულები, პრაქტიკულად ღვინოს ვერ ყიდით. ეს ხო განპირობებული იმით, რომ რუსეთის ბაზარზე ვართ ძირითადად დამოკიდებულები. ძირითადად დამოკიდებული მოსახლეობა და ყურძნის მიღება, როგორ გასაღდება ღვინო, რამდენი ჭურჭელს დავაცარიელებთ ქარხანაში. ასეთივე პრობლემა აქვს გურჯაანში კახური ღვინის მარანს და ჭანდრის ღვინის ქარხანას. ხელმძღვანელების ინფორმაციით ღვინის რეალიზაცია წელს 2-ჯერ შემცირდა. ჭანდრის ქარხნის დირექტორი გია ზაკალაშვილი თბილისში იმყოფება, ამიტომ მას ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ. მისი ინფორმაციით ბანკიდან კრედიტი აქვს აღებული, ღვინოს კი ვერ ყიდის, რაც მის ბიზნესს აზარალებს. იგი შექმნილ პრობლემას გარე ფაქტორებს უკავშირებს. ძალიან გარკვეულია, კრედიტები გვაქვს ძალიან დიდი და პრობლემები გვაქვს, ვერ იმას ვიზავთ ალბათ. დაგვირთულდება. საკმაოდ შემცირდა და ახლა როგორ გითხრათ, შაშადელთან შედარებით და თანამშრომლად. ორჯერ ალბათ. გაჩერდა ყველაფერი, გაშმოგეთი ამბავია და ძალიან ისე მიდის. რა არის? შარშანდელთან შედარებით მესამედია. ძირითადი კლიენტი ხო მაინც რუსეთია. რუსეთში ისეთი ამბავია, რომ ღვინოში კი არა, საჭმელში ზოგავენ ფულს. ღვინის რეალიზაციის პრობლემა თუ გაგრძელდა, მეღვინეები არ გამორიცხავენ, რომ წელს ყურძნის ფასი შემცირდეს. ფერმერებს კი სხვა მოლოდინი აქვთ. ისინი წელს ყურძენზე ფასების მომატებას ელოდებიან. ასე უნდა შენარჩუნდეს კი არა, კიდევ მაიმატონ. უმჯობესია. ხო, ეხლა ხალხი ყველა და ნებისმიერი ადამიანი იტყვის, რომ მე რაც მეემატება, იმით რომ შრომატევადიანია და მეტი შრომა ჭირდება და თუ კი მეემატება, კარგი იქნება. რო არ მე რასამ ხო ვაფშე ხო ხალხი წავიდა ხელიდან. ვაფშე იგრედაც გაჭირებული ხალხი. თუ რა ეღირება წელს 1 კილოგრამი საფერავი და რქაწითელი 4 თვით ადრე, ამაზე ექსპერტები ჯერ პროგნოზს ვერ აკეთებენ. გარე ფაქტორებზე დაყრდნობით კი ამბობენ, რომ წელს ყურძნის ფასი შარშანდელთან შედარებით შემცირდება. თელავის გამგეობის თანამშრომლები დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვის და დამზადების ბრალდებით დააკავეს. სამართალდამცველებმა გამგეობის ზედამხედველობის სამსახურის მთავარი სპეციალისტი ზურა ბურდული და მერის სასპორტო გაერთიანების მასწავლებელი შალვა ბეგიაშვილი სოფელ ვარდისუბანში ფაქტზე დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ისინი პირადი მოხმარების მიზნით ნარკოტიკულ საშუალებას ამზადებდნენ. ამოღებულია 5.691 გრამი ოპიუმის შემცველი პაყაჩოს ექსტრაქტი. გამოძიება ჯგუფის მიერ დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვის და დამზადების ფაქტზე მიმდინარეობს. დაკავებული იყო პოლიციის სამსახურის მიერ შაბათს ნარკოტიკული საშუალების უკანონო დამზადების ფაქტზე. აგრეთვე როგორც გამგეობისთვის ცნობილია, ამჟამად აღნიშნულ პიროვნებას სასამართლო მართლაც კონსეფტს სახით უკვე შეუყვარდა პატიკობა. ადამიანი იქნა დაკავებული
რეკომენდაციები დამირჩეს არის ნარკოტიკების მოხმარებაზე, თუ არ ვშტებით. მე მინდა სასახად განაცხადო, რომ ეს ადამიანი არ გახლავთ თელავის მერიის თანამშრომელი. ის მუშაობდა სპასპორტო გაერთიანებაში, რომელიც ეკუთვნის ქალაქის მერიას, მაგრამ იქაც არ იყო შტატში, ეს არის მხოლოდ მოწვეული სპეციალისტის რანგში, რომელსაც საათობრივად ეძლევა ანაზღაურება. ფაქტი ცალსახად ნეგატიურია, თუმცა სანამდე სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას, უდანაშაულობის პრეზუმპცია ძალაშია და ჩვენ ვერაფერს ვერ ვიტყვით. დარჩებიან თუ არა გურჯაანის IP-ებში დასაქმებულების სამსახურის გარეშე. მუნიციპალიტეტის გამგეობა სამუზეუმო და საბიბლიოთეკო გაერთიანების შერწყმის პროცესს იწყებს. თანამშრომლები კი ამის შესახებ ინფორმაციას არა გამგეობისგან, არამედ მედიის საშუალებით იგებენ. რა პრობლემები შეექმნებათ 200 ლარზე მომუშავე თანამშრომლებს თუ სამსახურის გარეშე დარჩებიან და რა გეგმები აქვს გამგეობას. გადაცემის მთავარ თემაზე ეკა თეთრაძე მუშაობდა. ოფიციალური საბუთი ჯერ არ მოხსულია, მაგრამ ზოგადად გავიგებთ პრესის და ტელევიზიის საშუალებით. ის, რაც ბიბლიოთეკის დირექტორმა და თანამშრომლებმა მედიიდან გაიგეს, არც თუ სასიამოვნო ინფორმაცია აღმოჩნდა. ოფიციალური შეტყობინება ჯერ არ მიუღია, თუმცა უკვე იციან, რომ შესაძლოა რომელიმე მათგანი სამსახურის გარეშე დარჩეს. ნამდვილად მოულოდნელი იყო, პარასკევს გავიგეთ ეს ინფორმაცია და რა ვიცი, შეშფოთებული ვარ, ნერვიული. რა თქმა უნდა, სახალისო არ არის და კარგი არ არის და მოლოდინის რეჟიმში ვართ, მეტი არაფერი, რაც იქნება, იქნება. ჯერჯერობით მე ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ რა მოხდება ჯერ არ სანამ არ გავიგებთ რა მოხდება, იმაზე აზრის გამოთქმა და ის წინასწარ მე არასწორად მემაჩნია. ბუნებრივია, ჩვენ ამაზე ვნერვიულობთ. ალბათ სანერვიულო იქნება. IP-ების ოპტიმიზაციის შესახებ ინფორმაცია პარასკევს საკრებულოს ხდომაზე გახდა ცნობილი. გამგებელმა დეპუტატებისგან სამუზეუმო და საბიბლიოთეკო გაერთიანებებში რეორგანიზაციის დაწყების შესახებ ნებართვა მიიღო. გამგეობის იურისტმა სესიაზე ახსნა, რომ ამ ორი სამსახურის გაერთიანება მათი ფუნქციებისა და მიზნების გათვალისწინებით ხდება. ნანა ჭაბუკაძემ არც თანამშრომელთა მოსალოდნელი შემცირებები გამორიცხა. ოპტიმიზაცია ყოველთვის გულისხმობს გარკვეულ პროცენტულად სამუშაო ძალის შემცირებას. ფაქტია, რომ როდესაც ორ ორგანიზაციის ორი დირექტორი ყავს, ერთი რო დარჩება და ორივე დარჩება, ფაქტია. ცოტა სუსტი ხელმძღვანელია და პატრონი არ აყავდა ისინი გაერთიანდა და ვინ ცოტა გაიმეჩია შეიძლება იმას ყოველ გაიშვიდა კი და გითხრა, მაგრამ ეს საფუძველი ნათქვამია და ახლა ჩვენ მაგას ვერ დაგვიმტკიცებთ, თქვენი შეიძლება მოსაზრება იყოს. ჩვენ ვიხსენებთ, რომ ბიბლიოთეკაც საცავი არის, მუზეუმებიც საცავი არის და ფუნქციები რომ წავიკითხოთ, მსგავსი არის შინაარს. ბიბლიოთეკებსა და მუზეუმებში კი თანამშრომლები ორ სამსახურს შორის საერთოს ბევრს ვერაფერს ხედავენ და ფიქრობენ, რომ მათი გაერთიანება არც თუ კარგი აზრია. ერთნაირი ორგანიზაცია და არ მიმაჩნია არც ბიბლიოთეკა, იმას თავის ფუნქციები აქვს, ჩვენი ფუნქციები გვაქვს. ბიბლიოთეკა მარტო საცავი არ არის. მე მახსოვს ადრე იყო ძალიან ბევრი ბიბლიოთეკა ყველა სოფელში და ალბათ ის უფრო სასურველი იქნებოდა ყველა სოფელში გახსნილიყო ახალი ბიბლიოთეკა. არ არის არც მუზეუმი და არც ბიბლიოთეკა მხოლოდ და მხოლოდ საცავის რაკურსში განსახილველი. მუზეუმს სხვა დანიშნულება აქვს, ბიბლიოთეკას სხვა დანიშნულება აქვს. მიზანი ერთია, საზოგადოების სულიერი საზრდოს მიწოდება, ინფორმირებულობა, განათლება და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ რა ვიცი, დამოუკიდებლად უნდა განვითარდეს ორივე სფერო. საბიბლიოთეკო გაერთიანება რაიონის მასშტაბით 10 ბიბლიოთეკას აერთიანებს და 30 თანამშრომელი მუშაობს. მათი საშუალო ხელფასი 100-დან 200 ლარამდეა. ანალოგიური ანაზღაურებაა სამუზეუმო გაერთიანებაშიც, სადაც 40-მდე თანამშრომელია. ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ისინი თვლიან, რომ სამსახურის დაკარგვა ნებისმიერი ადამიანისთვის პრობლემა იქნება, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ ორი სამსახური მაინც გაერთიანდება, შემცირება სამუშაო გამოცდილებისა და კვალიფიკაციის მიხედვით უნდა მოხდეს. თუ მაინდა-მაინც ოპტიმიზაცია საჭირო, პროფესიონალური კადრი უნდა დარჩეს. იქ წლების მანძილზე უხელფასოდ რო უმუშავიათ, ექსპონატი იყო თუ ძველი წიგნის გადარჩენა შემოუნახეს ახალგაზრდებას და ასე შემდეგ. შემცირება ამ ეკონომიური კრიზისის ფონზე არ იქნება მიიღებული და ეფექტური. რა ვიცი, თუ გაითვალისწინებენ, რომ ეს დადებითად შეხედოთ ამ ამბავს და შევინარჩუნოთ კოლექტივი, ხომ კარგი და თუ არა და რა ვიცი, რაც იქნება ვნახოთ. თუ მოხდება შტატების შემცირება, რა თქმა უნდა, პირველში გაითვალისწინონ პროფესიონალიზმი ჩვენი თანამშრომლების და აი ამათი ის გამოცდილება. დღეისათვის გურჯაანის მუნიციპალიტეტში 21 IP მუშაობს. გამგეობაში სამომავლოდ სხვა სამსახურების გაერთიანებასაც აპირებენ.
ახლა კი ჩვენს კითხვებს გურჯაანის გამგებლის მოადგილე ალეკო ყვირელაშვილი უპასუხებს. დიდი მადლობა ბატონო ალეკო, რომ ჩვენი სტუმარი ხართ. საკრებულომ ისე დაამტკიცა გამგეობის ინიციატივით გადაცემული IP-ების ოპტიმიზაციის საკითხი, რომ ამის შესახებ ინფორმაცია თავად IP-ების ხელმძღვანელებმა ტელეკომპანია გურჯაანიდან შეიტყვეს. გამართლებულია ეთიკურია გამგეობიდან ასეთი გადაწყვეტილების მიღება ისე, რომ თავად IP-ებს არ აცნობეთ ამის შესახებ. მოგახსენებთ, გურჯაანის მუნიციპალიტეტმა მიმართა გურჯაანის საკრებულოს IP-ების ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით მე მინდა თავში გავაკეთო ერთი ინფორმაცია, რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაში არის 20-მდე არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირი და ჩემის ინფორმაციით ეს არის ყველაზე დიდი რაოდენობა კახეთის რეგიონში IP-ების და შესაბამისად მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოხდეს IP-ების ოპტიმიზაცია. ამ შემთხვევაში თქვენ რა კითხვას დამისვით ხდება ბიბლიოთეკების, საბიბლიოთეკო გაერთიანების და მუზეუმების გაერთიანების IP-ების შერწყმა და შესაბამისად მოგეხსენებათ დაინიშნება ახალი ხელმძღვანელი და ახალი ხელმძღვანელი განსაზღვრავს უკვე რა რაოდენობის თანამშრომლები უნდა დარჩეს, მოხდება თუ არა ფუნქციების, არის თუ არა ფუნქციები გაურებული და ასეთი თანამშრომლების შემცირება და ასევე უნდა მოხდეს თუ არა რესურსების დაზოგვა. ანუ ჩვენ მხოლოდ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოხდეს IP-ების ოპტიმიზაცია, ხოლო კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებს უკვე ახალი IP-ის ხელმძღვანელი. ესე იგი IP-ების ხელმძღვანელებს გათავისუფლებას უპირებთ? ჩვენ შესაბამისად ჩვენ არ გეგმავთ, უბრალოდ შერწყმა გულისხმობს, რომ უნდა დარჩეს ერთი ხელმძღვანელი და თქვენ მოგეხსენებათ, ყველა IP-ს ყავს დირექტორი, ბუღალტერი და ბუნებრივია ეს იწევს, ხარჯები არის აქედან გამომდინარე ძალიან დიდი და ამიტომ თვითონ შერწყმის შემდეგ რომელი ხელმძღვანელი იქნება ამ IP-ის ხელმძღვანელი, ის გადაწყვეტავს უკვე თვითონ შემდგომ საქმიანობას ამ IP-ს. ბატონო ალეკო, მე კითხეთ, რატომ არ აცნობეთ ამის შესახებ IP-ებს? არ გაინტერესებთ მათი აზრი? ჩვენ შესაბამისად ამასთან დაკავშირებით იღებს გურჯაანის მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობა გადაწყვეტილებას და ჩვენ ეს ინფორმაცია გავრცელებული იყო, მე როგორც ამაქვს ინფორმაცია და თვითონ შეეძლოთ მოეძიებინათ ეს ინფორმაცია. მათ თქვეს, რომ ეს ინფორმაცია მედიის საშუალებით გაიგეს. თქვენი შეფასებით ეთიკურია ეს? ვერ გეტყვით, ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ინფორმაცია იყო რამდენიმე ხნით ადრე გავრცელებული და ვერ დაგეთანხმებით, რომ მიიღეს მხოლოდ და მხოლოდ ტელევიზიით ეს ინფორმაცია. ანუ IP-ების ხელმძღვანელები ხშირად მოდიან მუნიციპალიტეტში, ხშირად იმართება შეხვედრები და გარკვეულწილად მე რა ინფორმაციაც ამაქვს, ჰქონდათ ეს ინფორმაცია, რომ ეგებმებოდა გარკვეული ოპტიმიზაცია IP-ებს. ამ გადაწყვეტილების მიღებისას თუ კითხეთ აზრი თავად IP-ებს, სიუჟეტში ამბობენ, რომ არათუ გაბერილია შტატები, არამედ მათ თანამშრომლებიც კი ესაჭიროებათ. მოგახსენებთ, თქვენ რასაც იძახით, ეს უნდა საჭიროებიდან გამომდინარეობს, მაგრამ მე მინდა ერთი განცხადება გავაკეთო, ანუ ნებისმიერი, როდესაც იქნება არაკომერციული, არასამეწარმეო იურიდიული პირი, ანუ არის ესეთი მომენტი, რომ თავიდან უნდა მიიღოს დაფინანსება მუნიციპალიტეტიდან, ანუ შეიქმნას გარკვეული საწყისი პირობები და შემდეგ უკვე ნებისმიერმა ასეთმა, ანუ არაკომერციულ, არაიურიდიულმა პირმა უნდა ნახოს თავისი ფინანსები შესაბამისად და თვითონ უნდა მოახდინოს თავისი საქმიანობის დაფინანსება. აქედან გამომდინარე, ანუ გარკვეული წლების განმავლობაში, ანუ გარკვეული IP-ებში არ არის ეს დამატებითი ფინანსები, ამიტომ ამასთან დაკავშირებით თვითონ ხელმძღვანელობა იღებს გადაწყვეტილებას, რომ მოხდეს ოპტიმიზაცია და შერწყმა ასეთი IP-ებს. როგორც აღნიშნეთ, სავარაუდოდ შეიცვლებიან IP-ების ხელმძღვანელები რა ელით თანამშრომლებს. ანუ არ გათავისუფლებიან, შესაბამისად მე კიდევ განმეორდები და გეტყვით, რომ ხდება ამ ორი არაკომერციული, არასამეწარმეო იურიდიული პირის შერწყმა და შესაბამისად ბუნებრივია დარჩება ერთი ხელმძღვანელი, ან იქნება ახალი ხელმძღვანელი, ამასაც ჯერ არ არის ჩემთვის ცნობილი და ვერ გეტყვით და შემდეგ უკვე ჩვენი თვითმიზანი არ არის, რომ განთავისუფლდნენ თანამშრომლები, ახალი ხელმძღვანელი მიიღებს თვითონ გადაწყვეტილებებს. IP-ების ოპტიმიზაციის გადაწყვეტილების მიღებისას საკრებულოს ხდომას თამადაც ვესწრებოდი და იურისტმა არგუმენტად დაასახელა, რომ ეს ორი IP ფუნქციურად მსგავსია, თუმცა განსხვავებული აზრი აქვთ IP-ების ხელმძღვანელებს. მე გეტყვით, ფუნქციონალურად მე დიდ სხვაობას ვერ ხედავ, უბრალოდ არის ერთი მომენტი, რომ დღეს სამწუხაროდ ბიბლიოთეკებს ყავს ნაკლები ვიზიტორი, ასე რომ ვთქვათ, ხოლო სამუზეუმო გაერთიანებას ტურისტული თვალსაზრისით და სხვადასხვა თვალსაზრისით ყავთ უფრო მეტი ვიზიტორი, ასე რომ ვთქვათ და შესაბამისად ისევე მინდა ვთქვა, რომ ფუნქციონალურად ვერ ხედავ მე დიდ სხვაობას და აქ კიდევ არის ერთი მომენტი
და განმეორდებით წეღა რაც ვთქვი, რომ ნებისმიერმა არაკომერციულმა არაიურიდიულმა ფირმა გარკვეული პერიოდის მერე უნდა ნახოს თავისი დაფინანსება და გააგრძელოს თავის დაფინანსებით საქმიანობა. ამიტომ შეიძლება ერთ-ერთი ფაქტორი ესეც არის, რომ ამ ნიშნითაც მოხდეს აიპების გაერთიანება. არადა ჩვენ სიუჟეტი მოვამზადე და გამოიკვეთა, რომ მუზეუმებს უფრო ნაკლები დამთვალიერებელი ყავთ, ვიდრე ბიბლიოთეკას მკითხველი. მე თქვენ სიუჟეტში არ მინახია თქვენი სიუჟეტი, მაგრამ მე რა ინფორმაციაცაც ვფლობ შესაბამისად, ანუ არის ეს მომენტი. შეიძლება ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორი იყოს ეს და ფუნქციონალურად მე ვერ დაგეთანხმებით, რომ არ განსხვავდება დიდი სხვაობა არ არის ფუნქციონალურად ამ ორ აიპის შორის. კარგი, დიდი მადლობა, ჩვენს კითხვებს პასუხობდა გურჯაანის გამგებლის მოადგილე ალეკო ყვირალაშვილი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გურჯაანში ახალგაზრდის ცემის ფაქტზე მოკვლევა 119 მუხლი დაიწყო, რაც ჯანმრთელობის განზრახ დაზიანებას გულისხმობს. უწყების ინფორმაციით გამოძიება გრძელდება და დადგინდება ამ საქმეში ჩართული იყო თუ არა პოლიცია. დაზარალებული ჭაბულა ჭაბუკაძე გურჯაანის ავადმყოფოში ტვინის შერყევისა და სხეულის სხვადასხვა დაზიანების დიაგნოზით მკურნალობს. ავადმყოფის ოჯახის წევრები ახალგაზრდის ცემაში პოლიციელებს ადანაშაულებენ. გონი დაკარგა, მე მოაბრუნეს, მე ისე წაიგდეს წიხლით ასცემეს, 8-ნი მაინც ერთდროულად ასცემდნენ. დაჟიჟილობა აქვს, ტვინის შერყევა აქვს, თვალი აქვს დაზიანებული, თვალის არის დალურჯებული, ცხვირი აქვს გასიებული, ტუჩი აქვს გასიებული. 8 პოლიციელი მერტყავდაო. აქედან ეს 4 იყო სამხარეოს პოლიციელი, 1 იყო ძალიან დიდი მოცულობის, ყველა ვიცი აბსოლუტურად, ყველა სამოცნობა შემიძლია და არავის არ ვაპატიებ ჩემი დიშვილის, ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი ჭაბუკა ჭაბუკაძის არც ერთ წვეთს, სისხლსა და ცრემლს. გურჯაანის რაიონში ვენახების მასიური გაფურჩნა მიმდინარეობს. სოფლის მეურნეობის წარმომადგენლის ივანე ბასილაშვილის ინფორმაციით გლეხების სამუშაოებს შეცდომით ატარებენ, რაც მაღალი ტემპერატურის შემთხვევაში ვაზის გახმობას იწვევს. მისივე თქმით, სწორედ ამ პრობლემის გამო გურჯაანის მუნიციპალიტეტმა გასულ წელს 4500 ტონა ზარალი ნახა. სახლეობა ზედმეტ ყლორტებს აცლის, ვას, ხშირად უნაყოფოს და ამავე დროს ნაყოფიან ყლორტებს აცლის ფოთლებს. ფაქტიურად ისინი მევენახეობის აგროწესებს აი ამ ოპერაციას ატარებენ დარღვევით. მტევანს აჩენენ, მტევნის ზონას, რაც მომავალში ზოგჯერ მაგალითად გასულ წელს ვინაიდან გვალვა იყო და ძალიან დიდი რადიაცია იყო, დამღუპველი გამოჩნდა მოსახლეობისათვის. დღეს ყველა საჯარო სკოლის მე-12 კლასელისთვის სასწავლო წელი დასრულდა. სოფელ გურჯაანის საჯარო სკოლა 24 მოსწავლემ დაამთავრა, მათ ეს საზეიმოდ აღნიშნეს. მოსწავლეებმა სკოლის დირექციისა და პედაგოგებისგან მილოცვები მიიღეს. დღე რა თქმა უნდა ყველა მოსწავლისთვის უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ დღეს ვამთავრებთ სკოლას და ვიწყებთ ცხოვრების სხვა ფურცელს შლით უბრალოდ და რა ვიცი, დღეს ვეცადეთ აბსოლუტურად რომ ჩვენი სიხარული გადმოგვეცადა დადებითი მუხტი დარბაზისთვის. ვამთავრებთ უკვე ოფიციალურადაც სკოლა, ბოლოზე არიან, გული ნამდვილად გვწყდება, იმიტომ რომ საგვაკეთილო პროცესი უკვე ჩვენთვის დამთავრდა და სამოვალ გეგმებს რაც შეეხება ვაპირებთ რომ გავაგრძელოთ უმაღლესში. ყოველ შემთხვევაში გარკვეულ ნაწილს მაინც უმეტესობას გვინდა და ყველაზე რთული არის ჩვენი სკოლის, ჩვენი მასწავლებლების, ჩვენი მოსწავლეებთან განშორება. დღევანდელი დღე არის ძალიან ლამაზი დღე ჩვენი სკოლისთვის, იმიტომ რომ 24 წარმატებული მოსწავლე ტოვებს სკოლის კედლებს. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო თაობა, რომლებმაც დაგვიტოვეს ძალიან ლამაზი, საინტერესო ფურცელი სკოლის ისტორიაში. გულოცავ მათ დღევანდელ დღეს და გუსურვებ. მთელი ცხოვრება იავარდით ყოფილიყოს მოფენილი მათი და ულევი წარმატებები ქონოდეთ. ხვალ 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად გურჯაანში ღონისძიებები გაიმართება. გურჯაანის მუნიციპალიტეტის ინიციატივით გამოიფინება თვითმმართველობის მიერ განხორციელებული პროექტების ფოტომასალა, რეწვის ნიმუშები. გურჯაანის თოჯინების თეატრში ფილმი არის ასეთი ქვეყანა პრეზენტაცია შედგება. ღონისძიება ახტალზე ჩატარდება და 12 საათზე დაიწყება.
იქნება გამოფენები სახალხო რეწვის ნიმუშების საწარმოების, ახალი საწარმოები, რომლებიც აშენდა და რომელიც ფუნქციონირებს ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე და გვაქვს სიახლე ასევე მოსახლეობისთვის. იქნება გამოფენა ფოტომასალა, სადაც აღწერილი იქნება ის პროექტები, ანუ გამოიფინება ის პროექტები, რომელიც განახორციელა ჩვენი მუნიციპალიტეტის გამგეობის სხვადასხვა სამსახურებმა. ასევე იქნება კონცერტი პატარა, სპორტული ღონისძიებები და ღონისძიების ბოლოს იგეგმება თოჯინების თეატრის დარბაზში კინოჩვენება, დოკუმენტური ფილმის არის ასეთი ქვეყანა. კახეთის გუბერნატორი საქართველოში უკრაინის საგანგებო და სრულუფლებიან ერთს ვასილი ციბენკო შეხვდა. ირაკლი შილაშვილმა კახეთის რეგიონში არსებული ვითარება გააცნო და უკრაინაში განვითარებული მოვლენების შესახებ ინფორმაცია მოისმინა. შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოსა და უკრაინას შორის ორმხრივი ურთიერთობის გამტკიცებაზე ქვეყნებს შორის როგორც პოლიტიკური, ასევე კულტურული, სავაჭრო და ეკონომიკური თანამშრომლობის საკითხებზე ისაუბრეს. ირაკლი შილაშვილმა უკრაინის სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერა გამოხატა. ძალიან საინტერესო შეხვედრა შედგა უკრაინის ელჩთან. ჩვენ განვიხილეთ ძალიან ბევრი მიმართულება, მათ შორის ეკონომიკური, კულტურული, საგანმანათლებლო მიმართულებები. ვფიქრობ, რომ ჩვენი თანამშრომლობა ძალიან ფართო მასშტაბებს მიიღებს. ამასთან ერთად გადაწყდა, რომ კახეთის რეგიონი დაუმეგობრდება უკრაინაში ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ რეგიონს და მათი წარმომადგენლობა იქნება და მივიღებთ უმასპინძლებთ მათ ასევე დაიგეგმა რომ შესაძლებელია ჩვენი წარმომადგენლობა ჩავიდეს უკრაინის მხარეში, რაც საფუძველი იქნება იმისა, რომ ეკონომიკური მიმართულებები განსაკუთრებით იქნას გაღრმავებული. ღირსშესანიშნავი საიუბილეო თარიღი და მხურვალე მილოცვები. ველისციხის ვასო გოძიაშვილის სახელობის თეატრი 130 წლისაა. საიუბილეო თარიღის აღსანიშნავად ძველი და ახალი თაობის მსახიობებმა რამდენიმე სპექტაკლიდან სცენაზე ნაწყვეტები გააცოცხლეს. საიუბილეო თარიღი ველისციხელებს კახეთის გუბერნატორმა ირაკლი შილაშვილმა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმაც მიულოცეს. თეატრის განვლილი წლები და სამომავლო გეგმები ნახეთ ეთერ თეთრაძის სიუჟეტში. მაგას რა მნიშვნელობა აქვს დედა? მე ხო ის მიყვარს, მასაც უყვარს. მეტი რა უნდა გვინდოდეს ერთმანეთისგან. ერთ დროს კახეთში გამორჩეული და აქტიური ვასო გოძიაშვილის სახელობის ველისციხის თეატრი 130 წლის გახდა. საიუბილეო დღის აღსანიშნავად ძველი და ახალი თაობის მსახიობებმა წლების განმავლობაში დადგმული რამდენიმე სპექტაკლიდან ნაწყვეტები წარმოადგინეს. მათ შორის ძუნწი, ფიროსმანი, მოკვეთილი და ძველებური ვოდევილები. გული გაქვს და სილამაზე ფული თანაც ძვირია. მე არაფრის კიდოს არ ვაპირებ. აქ ყველაფერი იყიდება. თუ სეივიჯი და სინერამაში წარ. ეკოდრე გახე იმასო. გაკი იმასო. ამასალ ფუნები დათლას კი არ დავიწყებდი თავზე და იმაზე. მის სცენასთან ურთიერთობა ბოლო იყო დაახლოებით 8-9 წლის წინ და ეხლა რომ დამირეკეს თეატრის 130 წლის იუბილესთან დაკავშირებით და შემომთავაზეს ნაწყვეტის თამაში იმ სპექტაკლიდან, რომელსაც თამაშობდი წლების წინ, ძალიან გამიხარდა და დიდი სიხარულით ვიღებ მონაწილეობას იუბილეში. რადგანაც ეს არის 130 წლის თავი და რადგანაც მე დაახლოებით 8 წლის წინ მონაწილეობდი სპექტაკლში, ჩემთვის ძალიან საამაყო რომ ისევ შემიძლია ვითამაშო იგივე შემადგენლობასთან ერთად. ველისციხის თეატრს ნუნუ კარდენახიშვილი 17 წელია ხელმძღვანელობს. თეატრის შენარჩუნებისთვის ყველაზე მეტი მადლობა სწორედ მან და სამხატვრო ხელმძღვანელმა ომარ კაკაბაძემ მიიღეს. ველისციხის თეატრს რაც შენობაში დასახლდა და დაფუძნდა შეუსრულდა 130 წელი. მანამდე იყო სალონური საღამოები დიდრების და მემამულეების ოჯახებში და თვითონვე აფინანსებდნენ და სპონსორობას უწევდნენ იმ არსებულ სპექტაკლს, რომელსაც დგამდნენ. ჩვენი მიზანი ეს არის, რომ ფართო მასებმა გაიცნოს ჩვენი სოფლის კულტურა, ჩვენი ტრადიციები, ძირითადად თეატრალური ტრადიციები და ჩვენი მიზანია რომ პოპულარიზაცია გავუკეთოთ. დღესაც რამე თუ თეატრი, იმენა თეატრი არავის აღარ აინტერესებს. საიუბილეო თარიღი ველისციხელებს კახეთის გუბერნატორმა ირაკლი შიოლაშვილმა, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა და სპორტულმა კომენდატორმა ჯამლეთ ხუხაშვილმა მიულოცეს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მიულოცო ველისციხის თეატრს 130 წლის იუბილე. 130 წელი არ არის პატარა პერიოდი იმისთვის, რომ შექმნა შენი სოფლის, შენი რაიონის, შენი მხარის და შენი ქვეყნის ისტორია. აქ არის ამ შენობაში ინახება უზარმაზარი ისტორია, ეს შენობა ინახავს ძალიან ბევრ
ბევრი სპექტაკლის ისტორიას აქ დადგმულს და მე მიხარია რომ დღესაც აქტიურად მუშაობენ აქ ადამიანები, რომლებიც ყოველწლიურად წელიწადში რამდენიმე სპექტაკლს თავენ. მინდა მოგილოცოთ 130 წლის თეატრის იუბილე ასე იშვიათად ხშირად არ ხდება და ძალიან იშვიათია და მით უმეტეს რომ ასე კარგად არის შენახული. თუმცა ხომ ლამაზია ეს ჩემი ცოლი, მაგრამ მე უფრო ლამაზი მინდა რომ კიდევ ხელი შეავლონ და ეს იყოს გამორჩეული როგორც შიგნით თავის სულიერებით ასევე გარედან. ეს იყო ძალიან ლამაზი დღე ჩემ ცხოვრებაში. ველის ციხისთვის განსაკუთრებით ამ ასეთი შესანიშნავი დღე იუბილე 130 წლისთავით. მე აქ დავიბადე, გავიზარდე, მიამაყება რომ ველის ციხელი ვარ. მიულოცა ველის ციხელებს ამ დიდ დღესასწაულს. ძალიან კარგი კონცერტი იყო. დიდად ვისიამოვნეთ ყველა. თავისი მრავალი ასეთი ლამაზი წლები მიგველოცოს ველის ციხელებისთვის. ველის ციხე რომ უძველესი ისტორიულ-კულტურული სოფელია, ეს გაზეთ დროებაში გამოქვეყნებული სტატიითაც დასტურდება. გამოცემა იუწყება რომ ველის ციხის თეატრში პირველი დრამატული წრე ჯერ კიდევ 1885 წელს შეიქმნა და გიორგი ერისთავის ძუნწი და რაფიელ ერისთავის ბიძიასთან გამოხუმრება დაიდგა. 1961 წლიდან კი იგი სახალხო თეატრად ჩამოყალიბდა. წლების განმავლობაში დაიდგა კლასიკური დრამატურგიის საუკეთესო ნიმუშები: ფრიდრიხ შილერის ყაჩაღები, ვერაგობა და სიყვარული, მოლიერის ძუნწი, ძალადექიმი, გოგოლის რევიზორი და სხვა. გამოშვებას რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენებით განვაგრძობთ, რომელსაც თამარ ჭანყოშვილი გაგაცნობთ. მოგესალმებით და ძირითად მოვლენებს გაგაცნობთ, რაც დღეს რეგიონს გარეთ ვითარდებოდა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე მრევლს მეფუტკრეობით დაინტერესებისკენ მოუწოდებს. როგორც პატრიარქის საკვლევ ქადაგებისას ბრძანა სამების ახალგაზრდულ ცენტრში მეფუტკრეობის კოლეჯი იხსნება, სადაც სწავლის მსურველებს ლექციებს და პრაქტიკულ საქმიანობას გამოცდილი მეფუტკრეები ჩაუტარებენ. მისივე თქმით, სამების ტერიტორიაზე გადმოტანილია ფუტკრის 25-სკა პრაქტიკული გამოცდილების მისაღებად. შინაგან საქმეთა მინისტრი გრემისხევიდან 42 წლის გიასოლაშვილის გატაცების ფაქტს გამოეხმაურა. ვახტანგ გომელაურის თქმით, მოლაპარაკებები ერგნეთის ფორმატში ამ დრომდე მიმდინარეობს. ძალოვანი უწყების პირველმა პირმა იმედი გამოთქვა, რომ სოლაშვილის დაბრუნება საკუთარ ოჯახში მალე მოხდება. გიასოლაშვილი სოფელ ქარქუსაანში სიდედრის პანაშვიდზე იმყოფებოდა. ერთ-ერთი მედია საშუალების ცნობით, ის რუსმა ოკუპანტებმა სოფლის სასაფლაოდან გაიტაცეს. ეს პრობლემა არ დამდგარა არც დღეს და არც გუშინეს წლებია უკვე ყველასგანად მოგხსენება. ეს ხდება ხომ პერიოდულად ხდება ამ ადამიანების გატაცება, შემდეგ ეს მუშაობდნენ, ეხლა მუშაობენ, ჩვენი ანალიტიკური სამსახურია ჩართული, არა მარტო ჩვენი სამინისტრო, დღესაც გაიმართა ერგენში მოლაპარაკებები და იმედია გადმოგცემენ ამ ჩვენს მოქალაქეებს და აბრუნებენ სახლებში. საბაკო ზედამხედველობასთან დაკავშირებულ კანონპროექტზე კოალიციურ რეჟიმში ვიმსჯელეთ. ეს განცხადება ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ გააკეთა. კანონპროექტის მიხედვით ეროვნულ ბანკს საბანკო ზედამხედველობის დეპარტამენტი შესაძლოა დამოუკიდებელ იურიდიულ პირად გამოეყოს. კონსულტაციები როგორც ბიზნესთან, ასევე თვითონ ბანკების წარმომადგენლებთან კოალიციურ რეჟიმში მიმდინარეობს ამაზე მსჯელობა. დღეს სავარაუდოდ თვითონ პარლამენტის ბიუროზე პარლამენტში დაფიქსირდება ალბათ ამის შესახებ. უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს პარლამენტი აირჩევს. ქვეყნის მთავარ საკანონმდებლო ორგანოს უკვე წარედგინა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შესახებ კანონპროექტი, რომლის თანახმად უსაფრთხოების სტრუქტურები შინაგან საქმეთა სამინისტროდან გადის და ცალკე სამსახურად ყალიბდება. პროექტის თანახმად უსაფრთხოების სამსახურის უფროსს საქართველოს მთავრობის წარდგინებით პარლამენტი აირჩევს. ის თანამდებობაზე 6 წლით დაინიშნება. ასეთი იყო დღეს რეგიონს გარეთ განვითარებული მოვლენები, მე გემშვიდობებით ნახვამდის. გამოშვებას უცხოეთის ამბებით განვაგრძობთ. დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის დევიდ კემერონის განცხადებით მინისტრთა ხელფასები 2020 წლამდე გაიყინება. BBC საინფორმაციო საშუალებით ამის შესახებ ქვეყნის პრემიერმა გაზეთ Sunday Times-თან ინტერვიუში განაცხადა. გამოცემა წერს, რომ მინისტრებისთვის ხელფასის გაყინვა წელიწადში 800,000 ფუნტის სტერლინგის დაზოგვას გამოიწვევს, რაც $1,299,000 უდრის. ამასთან დიდი ბრიტანეთის მთავრობამ ქვეყნის პარლამენტს უკვე მიანიშნა, რომ პარლამენტის ეთიკის კომისიის დასკვნას არ ეთანხმება, რომლის თანახმადაც დეპუტატებს ხელფასი 9%-ით უნდა გაიზარდოთ.
ახლა კი საინტერესო ამბები, რომელიც პალიტრა TV-მ გავრცელა. დედამიწაზე უამრავი ადგილია, რომელთა ისტორია საიდუმლოებით ამოცული წლების განმავლობაში მუშაობენ მეცნიერები, რათა მათი წარმომავლობის ისტორია გაარკვიონ. გთავაზობთ ზოგიერთ მათგანს კარნაკის ქვები, ეს 300-ზე მეტი ქვისგან შემდგარი ერთგვარი კოლექცია, რომელთა საფრანგეთის ქალაქ კარნაკის გარშემო არის განლაგებული. არქეოლოგების ვარაუდით ქვები ჩვენს წელთაღრიცხვამდე 4500-3300 წლებში აღმართეს. ქვების შესახებ უამრავი მოსაზრება არსებობს. მეცნიერები დარწმუნებულები არიან, რომ ქვებს კავშირი აქვთ ასტრონომიასთან და ერთგვარ ობსერვატორიას წარმოადგენენ. სხვა თეორიების თანახმად, ქვებს როგორც პრიმიტიულ სეისმოგრაფს ისე მოიხმარებენ. წყალზე ხატვის ხელოვნებას ებრუ ქვია. არსებობს ლეგენდა, რომ ეს მიმდინარეობა შამანებისგან მოდის, რომელთა რიტუალები წყლის ზედაპირზე ნახატების შექმნის პროცესს გავს. ახლა კი ამინდის პროგნოზი ჩვენს ეთერში. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულდა. მე ხუჩაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.